მოგესალმებით ანემონედან, სადაც რა თქმა უნდა კვლავ სუფევს საახალწლო განწყობა, უკვე დიდი ხანია ვემზადებით ამ ჯადოსნური დღისთვის და რა თქმა უნდა ამ დღის განუყოფელი ნაწილი, სიმბოლო ნაძვი, სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს. გასწავლით, როგორ უნდა მოუაროთ წიწვოვან მცენარეებს, თუ კი გსურთ, რომ საახალწლოდ სწორედ ასე, როგორც ჩვენთან ხედავთ ცოცხალ მცენარეებს ქოთანში არსებულს, როგორ უნდა მოუაროთ ისე, რომ ყავდეთ მუდმივად. ამ თემაზე ვისაუბრებ და სარამ გადავალ მოვლის წესებზე. წელსაც განმეორდები და ყველას უმორჩილესად გთხოვთ, რომ ნუ მოჭრით ნაძვს, რადგან აი ძალიან ბევრი წელი სჭირდება ამ მცენარეს, რომ მიაღწიოს გარკვეულ სიმაღლეს და ნამდვილად ძალიან დასანანია, რომ იმისთვის, რომ რამდენიმე დღე გაგვილამაზოს, ამ ყველაფრისთვის უჭრით მას და გთხოვთ, რომ ასე ნუ მოიქცევით. ძალიან მიხარია ის, რომ წლიდან წლამდე ჩვენი მოსახლეობის დამოკიდებულება იცვლება მცენარესთან მიმართებაში და საახალწლოდ ძალიან აქტუალური ხდება ქოთნით ცოცხალი ნაძვის ჩუქება. მათ შორის ძალიან ბევრი კომპანია ჩუქნის უკვე თავის თანამშრომელს ნაძვს და ძალიან დიდი მადლობა ყველას თქვენ, ვინც ასე უფრთხილდებით გარემოს. აქვე მოვიყვანე ევროპის მაგალით, სადაც სპეციალურად ამ დღისთვის გამოყვანილი მცენარეები იყიდება, წიწოვანი მცენარეები ერთ-ერთი ჯიში და შემდგომ უკვე, როდესაც ჩაივლის ახალი წელი, ხდება ნაძვების მეორადად გადამუშავება. სპეციალური მანქანები ამუშავებენ წიწოვან მცენარეებს და ხდება მათი როგორც ბუნებრივი სასუქის ასე გამოყენება. მე ზოგადად ძალიან მივესალმები მეორადად რაღაცების გადამუშავებას და ეს პრაქტიკაც, როცა ვნახე, ძალიან მოვიხიბლე და მინდოდა, რომ თქვენთვისაც მეთქვა ყოველივე. და რა შეეხება ახლა უკვე თუ კი თქვენც ჩემსავით გადაწყვეტთ, რომ გყავდეთ ქოთანში ნაძვი და როგორც ხედავთ, ჩვენთან არის სხვადასხვა სიმაღლის და სხვადასხვა სახეობა წარმოდგენილი და აქვე გეტყვით იმას, რომ ყველა წიწოვანი მცენარე ნაძვი არ არის, ძალიან ხშირად ესეც გვეშლება ხოლმე. მაგალითად, აქ რასაც ხედავთ ახლა კადრში ჩვენი, ეს არის ნაძვი, ასევე აქ იტყვავს გლაუკას სახეობა, აქ იტყვავს ვერცხლისფერი ნაძვი. ესენი არის ძალიან ულამაზეს სახეობები და ჩემი დაკვირვებით ძალიან აქტუალური და მოთხოვნადი არის ხოლმე სწორედ ვერცხლისფერი ნაძვი. ხოლო აქ კოტებს თხოვ გაჩვენოთ, ეს არის ხამიციპარისი, რომელიც ხშირად ნაძვი გონია, თუმცა არ არის ნაძვი, არის ხამიციპარისის ესეთი ორი სხვადასხვა სახეობა. ესენი იზრდებიან დაახლოებით მეტრა ნახევარი და ნახეთ, აი სწორედ ამ ზომაზე მქონდა საუბარი, რომ სასაჩუქრეთ არის ძალიან აქტუალური ყოველთვის ეს ზომა და ფიქრობ, რომ დამეთანხმებით, ნამდვილად კარგი საჩუქარია ცოცხალი ნაძვი და კარგი ემოციის მომტანი არის. აქვე არის პატარა ესეთი საყვარელი კანადური კონიკა, რომელიც დაახლოებით 3 მეტრამდე იზრდება, თუ კი გადავიყვანთ ნიადაგში, ბუნებრივია ქოთანში ამ ხელა ვერ გაიზრდება და გეტყვით იმას, რომ წიწოვანი მცენარეებს არ აქვთ ძალიან სწრაფი ზრდა, იზრდებიან ნელა და სასურველია, თუ კი აივანზე გეყოლებათ ქოთანში, პერიოდულად შეუცვალოთ ხოლმე ქოთნის ზომა გაუდიდოთ, თუმცა ბუნებრივია ამ შემთხვევაში მაგალითად აი ვერცხლისფერ ნაძვს დაუბრუნდები, თუ კი ეს ზომა გყავთ, ბუნებრივია რთულია წლიდან წლამდე ამ მცენარის გადარგვა. ამიტომ გირჩოთ, თუ კი გეყოლებათ ქოთანში, აუცილებლად სასუქი მისცეთ ხოლმე გაზაფხულზე, ასევე შემოდგომაზეც შეგიძლიათ, რომ მის ნიადაგში შეიტანოთ სასუქი, რადგან აუცილებლად ნიადაგი გამოიფიტება და შემდგომ უკვე თქვენი დახმარება დასჭირდება. თუმცა თუ კი შეგიძლიათ, რომ გადაიყვანოთ ნიადაგში, იქ უკვე ბუნებრივად აიღებს ამ მინერალებს და უფრო დიდიც გაიზრდება. არ გადართოთ, სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით და უფრო დეტალურად მოგიყვებით, როგორ უნდა მოუაროთ ნაძვს საახალწლო პირობებში, საახალწლო პერიოდში და არა მხოლოდ დროებით. დიდი მადლობა, ანი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთდით. გეტყვით, რომ გიერთდებით ანემონედან, სადაც უკვე დიდი ხანია საახალწლო განწყობა გვაქვს, ძალიან გვიყვარს ეს დღესასწაული და ყოველ წელს ამ დღესასწაულის განუყოფელი ნაწილი, რა თქმა უნდა, არის
ნაძვი, სახელწო სიმბოლო და სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობ. დღეს აქვე გთხოვთ ისევ განმეორდები, რომ ნუ მოჭრით ნაძვს და ძალიან მიხარია, რომ წინდან წლამდე ჩვენი ცნობიერება უკვე ამაღლ და ამასთან დაკავშირებით და ნაკლებად ხვდებით, თუმცა მაინც ხვდებით და პირველ ჩართვაში ვისაუბრეთ, რომ ნამდვილად ბევრი წელი სჭირდება ამ მცენარეს, რომ გაიზარდოს ამხელა და დასანანია, რომ ამ დღისთვის ვჭრით ნაძვს და აღარ უფრთხილდებით ჩვენს ეკოსისტემას. და თუკი თქვენ ჩემსავით ფიქრობთ, რომ ნამდვილად ცოდოა ეს მცენარე მოჭრისთვის, შეგიძლიათ, რომ გყავდეთ ასე ქოთანში, აცხოვროთ ქოთანში და მოგიყვებით, გასწავლით, როგორ უნდა მოუაროთ ამ მცენარეს ქოთნის პირობებში. მაგალითად, ხამიციპარისია ეს სახეობა, რომელიც ძალიან აქტუალური არის სახალხო პერიოდში საჩუქრად. გეტყვით, რომ ეს მცენარეები არ არიან ოთახის მცენარეები, არიან ექსტერიერის მცენარეები, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩემი რჩევა იქნება სახალხო პერიოდში ბუნებრივია გვინდა რომ იყოს სახლში, რომ გაგვილამაზოს ეს დღესასწაული, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ არ გყავდეთ გათბობასთან ახლოს, რადგან მისი ბუნებრივი პირობა არ არის ოთახის ტემპერატურა, როგორც თქვით, არის ექსტერიერის მცენარე. არ გყავდეთ გათბობასთან ახლოს, პერიოდულად შეგიძლიათ, რომ დაატენიანოთ სანამით მათი წიწვები, რომ ტენი შეუქმნათ, რადგან როგორც იცით, გათბობა საკმაოდ აშრობს ჰაერს და ამით დაეხმარებით თქვენს მცენარეს. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ როდესაც შეეხებით ნიადაგს, არ იყოს ძალიან გამომშრალი, ხშირად ხვდებით ხოლმე განსაკუთრებით პატარა ენერგიის შემთხვევაში ამას, რომ მცენარე გაგვიხმა და ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ეს არის, რომ დითხავს ტოვებთ სახლში. ამიტომ გირჩევთ, როგორც კი სახალხო დღესასწაულის დღეები და ეს პერიოდი ჩაივლის, გააბძანეთ გარეთ, არ შეგეშინდეთ, არ მოიყინება, რადგან ეს მცენარეები, კანადური კონიკაც, ვერცხლისფერი ნაძვიც, ხამიციპარისიც, არის სიცივის მოყვარული, გარეპირობები სჭირდება და ასევე ყველა მათგანი არის მარადმწვანე. თუ კი შეატყობთ, რომ წიწვები გაუხმა არის ყავისფერ მდგომარეობაში, ესე იგი თქვენ მცენარეს რაღაც პრობლემა აქვს და ამით განიშნებთ, და აუცილებლად უნდა მიხედოთ. ხშირ შემთხვევაში არის ძალიან სიმშრალეც, ესე არ უნდა გავიგოთ, რომ ზამთარში მცენარეებს არ ვწყავთ, როცა გარეთ გაიყვა და აუცილებლად სჭირდება მას მორწყვა. დააკვირდით ამინდებს, თუ კი იქნება მშრალი ამინდები განსაკუთრებით ესეთ პერიოდში, მორწყეთ, არ დაგავიწყდეთ, რომ უნდა მოირწყას. და რაც შეეხება გადარგვას, როგორც იცით, გადარგვისთვის იდეალური პერიოდი არის გაზაფხული და ასევე შემოდგომაც. თუ კი არ გაქვთ იმის საშუალება, რომ თქვენი სახალხო ნაძვი გქონდეთ აივანზე, გირჩევთ, რომ გაზაფხულზე გადარგოთ ნიადაგში, ან თუ არ გაქვთ ეზო, ამ შემთხვევაში თუ კი ქალაქში იპოვით სასურველ ადგილს, ფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, რომ შემატოთ თქვენი ნაძვი. ასევე გეტყვით იმას, რომ წიწვოვანი მცენარეები არიან მჟავე ნიადაგის პარულები და სასურველია, რომ სწორედ მჟავე ნიადაგი შეურჩიოთ. და კიდევ გეტყვით ასეთ რამეს, რომ აუცილებლად სახალხო პერიოდის მერე გააგრძელეთ მისი მოვლა, არ ჩათვალოთ, რომ არიან ერთწლიანები. წინა გადაცემა, ვინც ნახეთ, იქ ქონდა შობის ვარსკვლავზე საუბარი და ხშირად წიწვოვან მცენარეებზეც არის ეს დამოკიდებულება, რომ მხოლოდ სახალხო პერიოდში უნდა ყავდეს. ასე არ არის, დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემს რჩევებს გაითვალისწინებს და შემდეგ ახალ წელსაც გაახარებს და მოულით თქვენს ნაძს, ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ. ეს კიდევ ამდენიც მოგვილოცა ანიმ და ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ მას, აი ესეთი საჭირო, აუცილებელი და პრაქტიკული რჩევებისთვის განსაკუთრებით წინა საახალწლო პერიოდში და მას ვემშვიდობებით მომდენო სამშაბათამდე.